არიან ადამიანების კატეგორია, რომლებიც ესპანეთში მოდიან, ან ჩამოდიან, ან ცხოვრობენ უკვე აქ და დღემდე ფიქრობენ, რომ ჩაწერას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თუმცა მე მინდა გითხრა, რომ ჩაწერა არის ერთ-ერთი მთავარი ღერძი, რაზეც დგას თქვენი ლეგალიზაცია. რადგან თუ თქვენ ჩაწერილი არა ხართ, თქვენი დროის ათვლა არ ხდება ესპანეთში. რომ მოხდეს ჩაწერიდან თქვენი დროის ათვლა, გარდა სხვა პლუსებისა, რომელსაც ახლა გეტყვით, მე როგორც იურისტი და ამ რჩევებს მოგაწვდით, მინდა გითხრათ, რომ ჩაწერიდან ხდება თქვენი დროის ათვლა, რომ ორ წელიწადში, ან უფრო ნაკლებში გააჩნია, რომელი საბუთებით გსურთ საბუთების გაკეთება, ხდება თქვენი დროის ათვლა. მაგრამ გარდა ამისა, ჩაწერა თქვენ გაძლევთ საშუალებას მიიღოთ საყოველთაო ჯანდაცვის უფლება და ასევე თქვენ შვილების შემთხვევაში არას უწონებს იგივე უფლებები გქონდეთ კონსტიტუციურად, რომ ისწავლონ ნებისმიერ სასწავლებელში და იქვე სადაც ჩაეწერებით, იქ ქონდეთ მათ სასწავლებელი და ქონდეთ იგივე უფლებები, რაც გაქვს ნებისმიერ საბუთიანს. თუ უფრო მეტი დაგაინტერესებს და მეტი კითხვები გექნება, ან კონსულტაცია გენდამება, ქვევით დაგეთავ ჩემ ნომერს, ხოლო კომენტარებში დამიწერე კითხვები. დამატებითი ინფორმაციისთვის კი მომართე პირადში. მადლობა ყურადღებისთვის და თუ გამოიწერთ ჩემ არხს, მალობელი დაგრჩები. აბა, კარგად იყავით.